Უცხოელი, ასე განსაზღვრავს ამერიკის კანონმდებლობა იმიგრანტის სტატუსს, რომელიც ჯერ მოქალაქე არ არის. Ტერმინი, რომელიც ზოგიერთი იმიგრანტისთვის დამამცირებლად აღიქმება, შესაძლოა მალე შეიცვალოს. კონგრესისგან კანონში ცვლილებებს ამერიკის 46-ე პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ითხოვს. სიტყვა უცხოელს ამერიკის მოქალაქეს თუ ეტყვი, მათზე ეს გავლენას არ მოახდენს, რადგან მათ არ იციან, რას ნიშნავს ამ ტერმინთან ბრძოლა. ეს არის ბრძოლა ამ ქვეყანაში საკუთარი თავის დასამკვიდრებლად. სელია სანტიაგო ორწლინახევრის იყო, როდესაც მისი მშობლები მექსიკიდან ამერიკაში ამერიკული ოცნების ასახტენად ჩამოვიდნენ. ის მიესალმება ჯო ბაიდენის ინიციატივას, რომლის მიხედვითაც ამერიკის კანონმდებლობაში სიტყვა უცხო უნდა შეიცვალოს უფრო ნეიტრალური სიტყვით, არა მოქალაქე. ეს ჩემთვის ძალიან ემოციურია. რატომ მეძახი უცხოელს, მაშინ როცა მე შენი ნაწილი ვარ? მე ვიხდი გადასახადებს, ვეხმარები ხალხს. ნამდვილად ვეთანხმები, რომ ეს უნდა შეიცვალოს, რადგან სიტყვა უცხოელი სიტყვაზე მეტია. სიტყვა უცხოელი კალიფორნიის შტატში დამამცირებლად 2015 წელს მიიჩნიეს. ნიუ-იორკმა კი კანონის ცვლილება 2020 წელს დაიწყო. ჩვენ ქალაქ ნიუ-იორკის ყველა დოკუმენტიდან ვიღებთ სიტყვას უცხოელი და მის მაგივრად ვსვამთ არა მოქალაქეს. ჩვენ ამ მხრივ არანაირი წინააღმდეგობა არ შეგხვედრია. მაგრამ ამერიკის კონსერვატიულ წრეებში იდეას ეწინააღმდეგებიან. ამ ტერმინს არაერთი ამერიკელი კონგრესმენი იყენებს. სინამდვილეში უზენაესი სასამართლოს ბოლო გადაწყვეტილებებშიც სიტყვა არადოკუმენტირებული უცხოელი არაერთხელ არის გამოყენებული. ასე რომ მე არ მივიჩნევ ამას, როგორც არაადამიანურს. ფიქრობ აღწერითი ტერმინია. ლორა რაისი, რომელიც დონალდ ტრამპის დროს ამერიკის უსაფრთხოების დეპარტამენტში მუშაობდა, ანტიიმიგრანტული პოზიციით არის ცნობილი. ის ამბობს: ფედერალური კანონის თანახმად ამ ქვეყანაში ნებისმიერი ადამიანი, რომელიც არ არის მოქალაქე, არის უცხოელი. და თუ უცხოელი აქ ნებართვის გარეშე იმყოფება, ესე იგი არალეგალია. ადვოკატები ამბობენ, რომ სიტყვა უცხოელის შეცვლა ამერიკის საიმიგრაციო კანონების მუშაობაზე გავლენას არ იქონიებს. არსებობს ლოგიკური და იურიდიული გზები ტერმინოლოგიის შესაცვლელად. სიტყვა არამოქალაქე უფრო მიმღებლობითია და ის უკეთ ასახავს ჩვენს საზოგადოებას. კორელი გლოჩაი, რომლის დროებით ვიზას ვადა გაუვიდა, იმედს გამოთქვამს, რომ მისთვის მოქალაქეობისკენ გზა გამოჩნდება ბაიდენის ადმინისტრაციის უფრო მეგობრული საიმიგრაციო გარემოს პირობებში. სიტყვა მეგობრულზე კი ამბობს, რომ ეს პერსონალურია. ვიმედოვნებ ეს შეცვლის წარმოდგენას იმაზე, თუ ვინ არის იმიგრანტი, მხოლოდ იმის გამო, რომ წარმოშობით ამერიკელი არ ხარ. არ ნიშნავს, რომ ამ ადგილს სახლს ვერ უწოდებ და არ ნიშნავს, რომ ამ ადგილს შენ არ ეკუთვნი. ჩოი ამბობს, რომ თუ ცვლილება შედგა, შემდეგ უნდა მოხდეს კანონის მიღება, რომელიც პირებს, რომელსაც დამოუკიდებელი მიზეზების გამო არ აქვს საბუთები, დაეხმარებათ. ადამიანის უფლებების საზღვრებს არ ცნობს. ადამიანის უფლებების იდეა ის არის, რომ დაბადებასთან ერთად იძენ მათ. 34 წლის ლუკა ბეჟანიძეს გულის გართულებული დაავადება დილატაციური კარდიომიოპათია აქვს და საჭიროებს გადაუდებელ ქირურგიულ ჩარევას. ოპერაცია საზღვარგარეთ უნდა გაკეთდეს. ღირებულება 100,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. ოჯახი დახმარებას ითხოვს. მსურველებმა შეგიძლიათ თანხა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე გადარიცხოთ. ახლა კი გავიგოთ, როგორი ამინდია ხვალ აჭარაში მოსალოდნელი.